გამარჯობა მეგობრებო. როგორ უნდა დავანებოთ მოწევა? 90% ადამიანი, რომელიც ეწევა, უნდა რომ დაანებო, მაგრამ ვერ აანებოთ. იმიტომ ადამიანი, რომ ეწევა სიგარეტი, ნიკოტინის ფორმით ჩვენ ვიგებ შიგნით ის ჰორმონების მომატება, რომელიც გეუნება სიგარების მოწევის მერე ეხლა შენ კარგად ხარ. უკეთესად ხარ, რო ხიარულში ხარ. ეს ჰორმონია მეგობრებო, დოპამაინი. ამ ვიდეოში ჩვენ ვისაუბრებთ, როგორ უნდა დავანებოთ თავი. ვის უყურებს ამ ვიდეოს, იმ ადამიანსაც უნდა როგორ უნდა დავანებო. ან ვინ ამ ვიდეოს უყურებს, მაგის ნებისმიერი ოჯახის წევრსაც უნდა რომ დავანებო. ძალიან მნიშვნელოვანი ვიდეოა მეგობრებო. თუ თქვენი მეგობარი ან თქვენ რომ გინდა რომ დაანებო, ეს ვიდეო გეხმარება მაგისთვის, რომ სტიმულაცია მიიღოს, მოტივაცია მიიღო, რომ სიგარეტი დავანებო. ნებისმიერი ადამიანი როცა იწყება სიგარეტის მოწევა, მეგობარი ან მეგობრებთან იწყება, ჩვენ რო ბავშვობაში ზოგი იწყება ბავშვები, ვითომ მაგრები ვართ, მოდი მოწიოთ, ესეთი ნუ მაგარი ვართ, სტილია, ერთ-ერთი მიზეზი ეს არის, რომ ვითომ მაგარი ბიჭი ვარ, ბიჭი ვარ, უნდა მოწიოთ. თუ არ მოწევს რა, დედის ბიჭი ხარ თუ ოჯახის ისა ხარ, კატა. ეს არ არის მეგობრები. თუ ეწევი, არა ხარ მაგარი. დეპრესიაში ხარ, პრობლემებში ხარ. იმიტომ თქვენი მოწევის გამო საფრთხეს იმაშია თქვენი ოჯახი. შვილს მამა ჭირდება, გოგოს მამა ჭირდება, ცოლს ქმარი ჭირდება. ოჯახის პრობლემებია ეს. ყველა მიცი ადრე თუ გვიან ყველა უნდა მოკდე, მაგრამ მოწევით მეგობრებო, რატო უნდა მოკდე უფრო მალე? 10 წლით უფრო მალე. გამოკლებაც ჩატარებულია თავისი ასაკზე, ადამიანმა რამდენის უნდა იცხოვრო. ადამიანი, ვინც ეწევა, 10 წლით ნაკლებად ცხოვრო. მოდი დავიცხოთ, პირველ რიგში რა უნდა გავაკეთო? 10 რჩევა მოგცემ დღეს მე თქვენ. აი პასტა პურცელი, დაწერეთ მეგობრებო, თუ გინდა დააპაუზე ვიდეო. თუ გააქვს ნებისყოფა, უკვე დროა რომ დავანებოთ მოწევის თავი. გინდა სიგარეტია, გინდა სხვა, ძამთელობისთვის ცუდია. პირველ რიგში უნდა მიიღოთ გადაწყვეტელება, მე უნდა დავანებოთ თავი მოწევის. დადეთ დრო, ანუ მიეცი შენ თავს დრო, როდის უნდა დავანებო. ეს დრო არ უნდა იყო ძალიან შორს, არც უნდა იყო ძალიან მოკლე. მიეცი დრო შენ ორგანიზმს, რომ გავამზადოთ, რომ უნდა დავანებო მოწევის თავი. ეს იყო პირველი. მეორე მეგობრებო, ყველა მეგობრებს, ოჯახის წევრს უნდა უთხრა, მეგობრებო, ან ზოგი ნათესავია, ვინმესთან შენ რო ეწევი, იმას უნდა უთხრა, მე ვანებებს დღიდან მოწევის თავი. იმიტომ მე მინდა ძემი ძამთელობა. იმიტომ მეგობრებო, ნახე, ადამიანი რომ მოკდება, მეგობარიც ერთი ორი დღე, კაი ბიჭი იყო, კი ბატონო, იტირებს, ვიტირე. ადამიანი რომ მოკდება, მეგობარი იტირებს ერთი დღე, შვილები იტირებს, მთელი ცხოვრება, ცოლი, ბავშვები, დაინგრება ოჯახი. გადაწყვეტილება მიიღეთ მეგობრებთან, რომ იმ მეგობარმაც უნდა იცოდე, რომ თქვენ უკვე აპირებს სიგარეტის მოწევის, ანუ დაანებეს თავი. ეს პირველი. მიიღეთ გამოწევა. შენ ძლიერი ხარ, შენ უნდა ფიქრობს, ჩემი ტვინი ხო არ უნდა იმეფოდე, მე ვარ ძლიერი. თავიდან მეგობრებო, დღეში
ekusjer zalieri sheteva ikhneba ro ginda zalian kamokleba chatarebulia ekusjer dgeshi ginda e sheileba iko dilit ro adgebi mashi sachmelits mere nebis meri zdros is dro unda moigo marto anu dgeshi gamodis 18 tsuti anu chen tu is 18 tsuti გაიმარჯვეთ, მთელი ცხოვრება იქნება გამარჯვებული. იმ 16 წუთი თქვენ შეგიძლია, იმიტომ იმ 16 წუთს დაახლოებით 200 ჯერ თქვენი ხელი მიჩეულია. წლებია მიჩეულია, რომ მიდის, პროსტა მიდის. გინდა ეკლესიას ხარ, გინდა სკოლაში ხარ, ნებისმიერ დროს თქვენი ხელი იქ მიდის, პროსტა მიჩეული ხარ, გეუბნება თქვენი, მიდი, ჭირდება. იმ დროს ნებისმიერი ან ძვენი ან წყალი ნებისმიერი რამე უნდა ქონდე ხელში რომ ის თქვენი მიჩეული ხელი სიგარეტის მიჩეული ხელი აიღო ნებისმიერი მიწის თხილი ან რამე ცოტა მაგარი უნდა იყო რომ გაგმაკოფილებ ეს თქვენ შეგიძლია მეგობრო ვიცი რომ ყველა შეუძლია არ მოიფიქრო რომ ჩემი სიამოვნება ჩემი ოჯახზე ზევით არის არ არის მეგობრებო თქვენ ძლიერი ხართ, შეგიძლია დაანებოთ თავი მოწევის შემდეგი მეგობრებო. გაასუფთავეთ თავი სიგარეტისგან თქვენი გარსემო, საქში, კუქნაში, სადაც სპიჩკა ან ნებისმიერი სიგარეტის კავშირი რაღაცა თუ დებს, ნელ-ნელა დაიწყეთ მაგისი მოშორება. ეგეთი ადგილები მეგობრებო, მანქანა, მანქანაში სუნი გაქვს იმ სიგარეტის დამჯდარი. Unda gaasuptavo es mankhana. Garsemo unda gaasuptavo. Egeti adgilebi. Romelits tu mushaobs adme da megobrebtan midikhar mosaczevat. Im dros koveltvis egeti megobars an ojakhs tsevs, an sheqvarebuls, an dedas, an mamas nebismeri sheniakhlobels unda daureko romelis gekhmareba sigaretis danebabashi. ორივე იმ დროს თუ თქვენ ეს დრო თქვენი მეგობარი რო წავიდა მოსაწევად და თქვენ რო დარჩი შიგნით სამი დღე მოგებული ხარ თქვენ ეს ომი თქვენი ტვინთან მოიგებს ეს სხვასთან კი არ არის ომი თქვენი ტვინითან არის ეს ომი მეგობრებო შემდეგი ბოლო რჩევა მეგობრებო რომელიც ძალიან ეფექტურია ჯანჯაფილი ჯინჯერს რო ეძახიან მაგისი პატარა პატარა ნატეხი გააკეთე ლაიმ წვანე რო არის ლიმონი არა ლაიმი გააწურე ამ პატარა ნატეხის ზევით ზევიდან მარილი დაკარე და მზეზე გაამშრალე ეს ერთი დღე ორი დღე თავისი წვენი გავა გაიშრება ეს და კონდე სულ ჯიბეში სიგარეტის მაგივრად როცა მოგინდება სიგარეტი აიგე ერთი ნატეხი და ჩადე პირში და იწუწუნე ეს მაგრად დაგეხმარება სიგარეტის დანებაში იმედია მოგეწონება ეს ვიდეო მეგობრებო გააზიარეთ ისე არ გაატარო გააზიარე ვიდეო ძალიან საჭირო თემა არის ბევრმა მომწერა ამ თემაზე იმედია ჩვენ ერთი ადამიანს მაინც დავეხმარები. ჯანმრთელობა გისურვებთ. აბა კარგად.